ეს ის ადგილია, საიდანაც უკვე აი ამ სიმაღლიდან შემიძლია ბრძანებები გავცი და ამათო დამიჯერონ რა. ამ ორმა განსაკუთრებით. 3100-ზე ვარ. მე ჯერ არ მაქვს აკლიმატიზაცია, არც ანდროს არ აქვს და ალბათ გაგიკვირდებოდ გახტილები რატო ვართ ყველა. მაგრამ ხელ სინამდვილეში ფეხით რო დადიხარ, მაგრამ ეს შენი ქურთუკი აგდია ძირს? კი. სულში. აკაია მადლობა. არაფერს. ჯერჯერობით ყო ჩაღადვარ და სადღაც 600 მეტრი დაგვჭა სიმაღლეში. ეს წეგან მთხარი მე, ისე არ იცოდო მკითხა. რო ეთქვა მე რა. აზი არა, ეხლა მე ნერვებს მოუშლი ძა. თვითონ რაც მიშალეს ნერვები აქამდე, ამოუღებ ყველაფერს. ბარში. ხო. დე ჩემ ხვამბობ და არ გაიყინა. ხო და დედა მეყურე მცხელა. ამბობენ რომ რაღაც ჟანგბადის უკმარისობაა და სუნთქვა გიჭირს პირიქით, აი ძალიან კარგად სუნთქავ. ბიჭო, ამას დარხეული აქვს მე მგონი. ჟანგბადობის გამო. არა, კარგად. ბოდუა დაიწყო. კარგად. გერგეტის პინვარს. გერგეტის პინვარს. და აქედან იწყება სულ პინული. ალბათ წრიაპებს ჩავიცმებ და ისე გავაგზავნებთ ხო გზას. ეხლა უკვე ნელ-ნელა ზე ჩასვას იწყებს. ადგილ-ადგილ მზე აღარა. და ეხლა შეგვიცივდება და აი ეს ჩვენი ტონა ნახევარი სამოსი რომელიც წამოღებული გამოგვადგება. რომ არ გავეთინოთ. და ანდრო მოყვებოდა და შუა გზაში გამოგვიცხადა რომ ვერაო ძმაო ხვალო სპექტაკლი მაქვს. აირია განრიგი და მოუწევს. განრიგი აირია და მოუწევს დასვლა. მე ნელ-ნელა უნდა გავყვე უკან. ძალიან კიდე ერთხელ გავიმეორებ, რომ ძალიან წდება გული, იმიტომ რომ მთელი ტვინით ვიყავი გადმართული. ერთად ყოფილიყავი, თუმცა არა უშავს. დარწმუნებული ვარ, რომ რა მეთაზე წავალთ რა. აუცილებლად. დაიძახე რო ჩახვალ რა, მოიწერ. აი. ავიდა ესე მარტო ერთი წალი. აქედან ახლა ბარკს მე დაგიო გავინაწილებთ და საკმაოდ მძიმედ დავიწყებთ პინვარის გავლას. ეს არის გერგეტის პინვარი, სადღაც 1800 მეტრი არის 2000 მეტრი სიგრძეში და საათნახევარი უნდა თუ კარგ ფორმაში ხარ რა. ეხლა მზე გადადის უკვე ქარიც მოიმატებს, იმიტომ რომ ზე ტვერივი ჩანს და ნიშნავს რომ ქარი აქეთ მოდის და პინვაც მოიმატებს. ამიტომ უნდა ვიყოთ მობილიზებულები და ისე ვიაროთ რა როგორც საჭიროა. ესა ჩემი განცხადება. როგორ გადაწყდა მეტეო ზე ასვლა. ვიტყოდი რომ რამე სისულელე დავაბრეხვე, მაგრამ სინამდვილეში ძალიან დიდი ხანია მინდოდა მეტეოზე ასვლა. თრუსოს ხეობაში რო ავდიოდით, იქ უცებ ჩაწერის დროს ნიუნსამ დააბრეხვა, რომ მივდივართ მეტეოზე. ეაუი. ვისი ერთი ადგილით აპირებს ასვლას, არ ვიცი. და ამ შარში ამ მოყავით მოკლედ თავი რა. ნიკა ნერვიულობს. მთელი ტყეა რაღაცებს, მეტე მარიშკას შენიშნებს კაძებს, აი და იმ დროზე არ გამოხვედით, ის არ ჩაალაგეთ, ის არ გაკეთეთ. ყველაზე მეტად მადარდებს, რომ რამე არ მომეყინოს. რისის მეშინა და ეგ დაიწყო. რა? ყინვა. აქედან უკვე მყინვარი იწყება, საკმაოდ ცივა და თავარია ხა დაღამებამდე მოასწროს გოგოებმა ასვლას მეტეოზე. ცოტა ამიკვირდა რომ ესეთ მაგარ ხოდზე არიან, ოღონდ მართლა ფორმაში არიან რა, არ ხუმრობ რაღაცა კადრისთვის არ ვაპარაკო. აქ არის გაყინული და ჩემ კვალზე იარე. ყინვარ წვერის ქონა ბევრი ვერსია სიმაღლეების. 5057-53 კიდე რა იყო, 38-ც იყო, 42 იყო.
და ანუ დადგენილი არ იყო სხვადასხვა რუკაზე, სხვადასხვანაირად იყო იმის გამო, რომ მაშინ ზომავდნენ სხვანაირად რა, ანუ არ იყო ესეთ ტექნოლოგიები. და გიორგი გოცირიძე და გიორგი შენგელიასთან ერთად გაუზომეთ მყინვარწვერის სიმაღლე ოფიციალურად და დღეს ჩვენი გაზომილი სიმაღლე არის რა, 5054. როგორ გაზომეთ? როგორ და კარგად? ძალიან. Ну, რა მეთოდით? ძალიან კარგი მეთოდით გაზომეთ. ულამაზეს იყო ყველაფერი. 5 საათი ვიყავთ წორვალზე და სატელიტები გზომავდნენ რა და მე წამოვით უკან. გაგრეთ ჩავარდება? დავი, ამოვიყვანთ. ნაო ჩუგა. იარე მოდი გულმარიშკა დაგუებრიდა ე მართლა კი მე გუშინდა ნერვი ვარფიშოში არ არის სიარულს დავიწებთ ერთ ნახევარ საათში ნინუცოს ჩანთა მე მექნება ჩანთას ჩადებული და ნინუცაზე მექნება საჩალიჩო რომ ნინუც არაფერი არ მოგივა წადი იარე საშიში არ არის შენ დაღლილი ხარ, მაგრამ შეგიძლია თუ ქციო არა უშავს, იმიტომ რომ თაში ვარ და უნდა ქციოდეს და ავი ფსიქოლოგობა მომიწევს ალბათ რა. მგონია, რომ შეიძლება მე გავჭედო და არა ნინუცამ. არისკა მაინც თხა არის და ამას მარტივად გააკეთებ. დაახლოებით 10 დღეა მაქვს ჩვეულებრივი შფოთვები. ღამე მეღვიძება შფოთვით. ვიღვიძებ და წარმომიდგენია, რომ აი რაღაცა კუთხეში ვარ და ვიყინები და ვერ მოულობენ და ვიკარგები და აი რაღაც აი ეს ფიქრები მაწუხებს სულ. ხო და არ ვიცი რა, არც ერთ გადაღებაზე ესე არ ვყოფილვარ, ძალიან უცნაურად ვარ. და მგონია, რომ აი ამ სტრესის ფონზე მე გავჭედავ. რა გჭირს? მოყევი ხარ აქ. რა წავიღო ერთ მომენტი. დაბრუ დაგიხვა? არ მემინა მეცინა. ო, ეგა, აი მიხვდი ხო რომ ძინავს ხოლმე, რას ნიშნავს? როგორ ახ? ეხა მოიხოდები ცოტა ხანში და ახან გეძინა. ზურგი მტკივა. ო, რას იზო? და სიცივის მაშინია თქო და ყველაფერი ახდა. ცუდად ვარ. მოხინჯი ვარ. როდესაც მარტივი გადაღება და რაღაც ბირთვიში მიდიხარ, იჭხუბა რამდენიც გინდა და გაჭედა და იყავი ხა კაპრიზული რამდენიც გინდა, ეს მეზარება, ეს არ მინდა, ეგ წამოუწები, მანდ შეგიძლია იმაიმუნო და გაერთო ნერვები აუშალო ყველას. ესეთ ადგილას, სადაც მართლა სირთულეა, უნდა იყო ძალიან ესე თავშეკავებული და არანაირი ჩხუბი და ზედმეტი შენიშვნა არ იქნება, იმიტომ რომ ყველა გააკეთებს თავის საქმეს იდეალურად. არ გვაქვს უფლება რომ ერთმანეთი დავაღალოტოთ, არ გვაქვს უფლება რომ დავაღალოტოთ ის ადამიანები, რომლებიც ელოდებიან ჩვენს მოგზაურობას. და სიტყვები მავიწყდება. რა გიჩის ბადალა? ა? პატარა ბავშვი ვიცხარ. რა გინდა? მარცხა იმე თათო ბავშვი. მარიშკას კაპიშენი გაუსწორეთ იმენა ეგრედა. კაჭი დაშეჭი. მარცხა კაჭი ხო? დაბრუნდები ხო? ძალიან. რა იყო? ხმათი სუნთქე? ისუნთქე, ისუნთქე. დაბრუნდები ხო ცოტა? ა? უნდა თქვა რა გჭირს. მარიშკა. გამოგივიდა? ა? რა გჭირს? ა? გეტირება? იტირე. მე სულ ტირი რა ის. მართლა იტირე. მიუშ, მიუშ. ეხა იცინე ცოტა ხარში და? აი ასე ხალხი არის ფაში და ყველაფერი ყველა ფსიქოლოგიური პრობლემა დაგილაგდებათ. აი ამარიშკა.
Mariska, მოიხედე. ჩვენთან ერთად. Mariska. ...3500-ზე ვარ და დაგვჭა 160 ასაურელი. პირველად ხარ ხო ამ სიმაღლეზე? კი, პირველად ვარ. მე და კარგად ხარ? კი, კი. მე მოშე თაში ცივილე. თაში არ ვარ ახლა? ნუ, კი. მეგონი მე მყინვარზე ცავ. ეს გინდა და ალბათ გეთქვა. კი, ნამდვილად. ეც და მარიშკაც. მე და მარიშკა, ბარა. აი, ეხლა უკვე გადავდივართ ჩვენს ბუღმაზე რა. აქედან იწყება ბუღმა. ხილათ აი ხელნაწყალები კი არის ხოთა შორის ნინუცა ძალიან ისეა განწყობილი რა რასაც უყურებ ხო აი სხვისგებლობით ეკიდება საკითხს აი მეტოზე ავალ იმიტომ რომ რაღაცა დავალება აქვს შესასრულებელი რა თუმცა ალბათ ეგეც ბევრი წუწუნებს ო მაგრა იწუწუნებს კაროჩე აი გავაჭყვიდა. უნდა ავიდე, რადაც არ უნდა დამიჯდეს, უნდა ავიდე. ხვალ ითიშება ყველა ინსტინქტი და ყველაფერი ითიშება. მარტო ერთ მიზანია, უნდა ავიდე. ანუ ეხლა როავთ მეტეოზე, მე კიდე რაღაცას მოიგონებს იასნა რა. იტყვიო აი 50000-ზე იმას ვიზაო რა ვქვია. რაღაცას. მე აღვიჩნდი ჩემი საჩალეჩოს ყველაფერი რა. ასკაზე აგვიყვანეთ და წავალთ მწვერვალზე იგივე შემოდგენლობით. იმედია მარიშკას დედა გამოუშვეს. მაგარ შარში ვარ გიომედას. მაგარ შარში ვარ. ეს დაარეხოს რაღაცას მერე ჩვენი საკეთებელია. არა, წვერვალზე თუ არა, ორ წვერზე მაინც. ორ წვერით დავიწყო. ხო. ძალიან ლამაზი იქნება. მარიშკა, როგორ ახარ? მოიხედე აქეთ. კარგად. ბუღმა რომელია? ბუღმაზე ხარ უკვე მარიშკა. დაიწყო? ხო. აი, კარი მეტეო, აი. და ეს აღმართი უნდა ვერთ პროზა ნინუცო გაქრა მაგრამ მაგრა დარბის ზან მაგრამ ან ბუღმა რატო ქვია რომ ანუ ახლოს არის და თან არ არის ჩემ მეგონი მოიქოდე უკვე რაღაცა კარგად ქალ ხო ხო კარგად ვარ პროსტო ეს მткиვა რა და არა უბრალოდ კისერი მткиვა რა არა დედა სპიცა ვეღარ ვეწევი ნინუც ხო კარგად ხარ ძალიან კარგად არის ესეც პარმაში თუ იყავი. რას ჩამიდეს რაღაცები? გამოიწერეთ. ნინუცას არხი, იმიტომ რომ აგერ ნინუცა თავის სიტყვას ასრულებს რა. ფაქტია. ისიც ლეგენდარული მეტეო პაპამ და ლეგენდარული ნინუცა ძალიან მიზიხედები მგონი რომ კამერაში თავისავად არ იქნება ეს თვალსაჩინო მაგრამ სიტყვაზე უნდა მენდოთ რომ მსგავსი ჰორიზონტი პირდაპირ გაგივით ჰორიზონტი თუები საიდან ლაპარაკობ 3700 მეტრიდან ლაპარაკობ მაგ ყველაფერს რა უნდა ქნან არხი გამოიწერო ხო, რამის გამოცდილებას თუ მიიღებ? რა გამოცდილება უნდა მიიღო ხა ამ მათგან? აი რა მარიშკას და ნინუცას რა გამოცდილება უნდა მიიღო? ორი გოგო რომელიც რაღაც ავანტურებზე მიდის და თან მაგდებენ რა, ესე ნამუსზე ხოლმე ორივე. აი გამოცდილებას კი რომ ძირითადად ნერვების მოშლას მიიღებ ამ ასვლიდან. თუმცა მაგრა კენძრევა ახალი შანსი გეძლევა. ოჩო ეგა კარგი არა ცუდის ორია ჭეშმარიტება ამ ამოსასულს ბუღმა ტყუილა არ ქვია მართლა ბუღმაა ეს ადგილი როგონია რომ ახვედი აი აქ არის აი სად არის ვერ ცხედავ გიო 200 მეტრი დაგვრჩა
ამოსულები ვარ უკვე და ტყუილაწუწუნებ. ნიკა და ნინუცა თითქმის უკვე ავიდნენ და ო არ წუწუნებ. ჩვენს ერთი გაბრძოლება დაგვრჩა და ჩვენც ავარდით. ძალიან მტკივა. ისრის ქვედა ნაწილი. აი. ხო, ცოტა მძიმედ ვიყავით, მძიმე ჩანთები ქონდა, მაგრამ რაც თავარი ამოვედით და აი 15 წუთში უკვე სახში ვიქნებით. რა მოლოდინიც მქონდა გამართულა. თქვი რომ მე გავჭედავ თქო, მაგრამ შეიძლება ეგ მოლოდინი წინასწარ მე თვითონ შევიქმენი. ხო და ესე წვალობენ ეს ხალხი და ხალხი კიდე არ იწერს არხს. ხო და გამოგვიწერეთ. გაუცილებლად. იმიტომ რომ 30000-ზე რაც წრასაც დაგკვირდით, შევასრულოთ. თითქმის ავედით. დაგვრჩა დაახლოებით აი ნინუცა და ნიკა და აი ამ კლდეებში არის მეტეო. დაგვრჩა სადღაც 20 წუთი თუ 15. 15. 15 წუთი. რა წაიმღერე? შენ გაკვალე გზამე გამოქვები. ანუ მარტო პირდაპირ გაგებით ეს ყოლავს და მე მივყვები. ზეგან მარიშკამ გაჭედა. ამა სიმღერა დაიწყო. ჩემი ადრესი ვარ. დაგჭირდა 4 საათი. გიომ წამომიღო ჩანთები. ვეღარ გავქაჩე, მაგრამ არ მჯერა რომ ამოვედი. აი! ჩვენო ძვირფასო გამომწერებო, შეპირებული მეტეო. და აღერ ნინუცა, მარიშკაც მოდის. ამა როგორ ახ მოყევ? ჯერჯერობ თეფს ვერ ვტყვი, იმიტომ რომ ძალიან მშია და შევიძლია ვთქვა, რომ გზა საერთოდ არ გამიეჭირდა. პირიქით, ერთი სიამოვნებაა ამ გზაზე სიარული, თუმცა გააზრებული მქონდა ის რისკები, რომელიც უკავშირდებოდა აქ ამოსვლას. ძალიან სახიფათო არის. რა დინჯა შევიდეთ ამ მომენტით. მარიშკა, როგორ ხარ? არიცი? ამას მართლა დაარხეულია ხმებო. ძალიან მაგარი. დედას ვიცი როგორა. შეგეძლო ტიჯერაც. ჩემო ბაკო. თუმცა მაგარა ყოჩაღათ არის, აი, რო ვერც კი წარმოვიდგენდი ისეთ ყოჩაღათ არის. ეს ნორმალურია ხაი. კი, სიმაღლე არის ხა, ეძინება, გაითიშება, მე ვერ დაიძინებს, თავი ატკიდება, მე გული აერევა. მე კი არა, მე მოიხოდა. ეს ეგა ნორმალურია. ბიჭო, აი ეგ არის საქმე, ხო, ნინუცა რატო ესეთ კარგი. მე ვიცი რომ ნორმალურია როგორც ვარ. ვინა რა ნორმალურია? შენ მე კაგათ მართლა მართლა ძალიან არაბუნო ადეკვატურად ვარ და შენ არაადეკვატურად ხარ ხო ხო ეგრეა რა გიო კი ვერა ოცნობდნენ ჩვენი მენიუ მოყევი ეს არის სტარტერი და სხვათა შორის იზი მომა მერე რა ცოტა ხანში გვეგნება ნიორი ხაფი ბიო ძეხვი მეორენარი ძეხვი სუჯუკი ყველი პური კეთილი გური ნინუცა არაადეკვატურად კარგად არის. ანუ ეს არის სტადიული ოთახი, აქ ყველას აქ მარტო გამორჩეული ხალხი ხდებიან. ჩვენ გარდაცვლილი მაგაცები რა, ზოგი ჩვენი, ზოგი სხვისი. არიან თის ხალხი რა, ვინც წავიდა გამსრელები, ვინც დაიწყო. აი, არის ჯონი და სპილო, აკავრობის კოლორიტი, ადგილი დაიწავეს, რომ მერე სანამ ჩვენ დავიბრიდებით, დონიდან მოკდება, რომ ადგილი აღარ იქნებაო და მოდი ძმაო, ესო ჩვენთვის აქ იყოს რა. აქეთ არიან ცოცხლები. აქ ფეჩი გვაქვს, თბილად ვართ, კარგად ვართ. რუნტური? რავი, კიდევ რა გვაქვს? რუნტურია ნინუცა ორჯონიძესთან ერთად. ქურთუკი დამაწვა ხუმელზე. და იქ რა ხდება ტელევიზორში? აქ ნინუცა არის. აქაც ნინუცა. აქაც ნინუცა. და ამბობენ რომ მოვინათლა, იმიტომ რომ სინამდვილეში ყველა ნამდვილი მთასველი ასეთი ქურთუკითაა წარმოდგენილი. კიდევ გეხოცებით მოიწერეთ თუ იცით ვის შეუძლია ამ ქურთუკის შეკეთება. ეგეც მითხარ. ჩემი ვლოგი ერთერთია. ხო არა ხდება. ხვალ 1-3 გეგ მოგვაქვს, ხვალ რას ვაკეთებთ, მაგრამ ახლა უკვე ისეთ დაღლილი ვართ, რომ ეჭვმეპარება რაციონალური გადაწყვეტილება მივიღოთ. დავიძინოთ და დილას დავკეთოთ ყველაფერი კარგად. ვერასოდეს ვერ ხვდებოდი ნიკა რატო უთმობდა ამდენ დროს რესურს და ენერგიას საფერფარეშოზე ლაპარაკი. სუხას გასმით ლაპარაკობდი. ვფიქრობდი რომ როგორი უტაქტობა ამდენ, როგორ ვერ ხვდება რომ ამაზე საუბარი არ შეიძლება. ნუ რას უკაცრავად, იმიტომ რომ მე არ ყოფილა რა აქ. გაიგითხათ სადა ჩვენ საფერფარეშო? საერთოდ განახოთ ჩვენ საფერფარეშო?
Tausi kaubi nimit ono garet gasola izareba da tsan chota ekstremaluri situatsia minus 15 ia garet sheloba karits ki igos tan archas araperi tan savna tsavlen aritsian da akidan gaundiena da es tema magitomats ari aktualuri ra roitsodet atsi kvetsotineba ra ra iqo sheni gulis tsukhili